ადამიანის უფლებათა ცენტრის გორის ოფისის იურისტის მიერ ადმინისტრაციულ ორგანოებში წარდგენილი 6 მოქალაქის საჩივარი ჯერ კიდევ განხილვის პროცესშია. იურისტი ლექსომერებაშვილი აცხადებს, რომ მათ შორისაა საჩივარი, რომელიც ჯერ კიდევ ნოემბერში დაიწერა. მერებაშვილის თქმით, გასაჩივრებული ოქმები ძირითადად კომენდანტის საათისა და დარღვევისთვის და ეკონომიკური საქმიანობის განხორციელებისთვისაა გამოწერილი. მისივე თქმით, თუ გამოწერილი ჯარიმები განხილვის შემდეგ ძალაში დარჩება, გადაწყვეტილებას სასამართლოში გაასაჩივრებენ. ლექსომერებაშვილი იმ პროცედურებსაც განმარტავს, რომლის გავლაც მოქალაქეს იმ შემთხვევაში უწევს, თუ თვლის, რომ მისთვის გამოწერილი ჯარიმა უკანონოა. ანუ ერთი რო უნდა კონდე რო იერსახეზე ასე ვთქვათ ზრუნვა ქალაქისა ევალება ნოემბრიდან დღემდე 6 ჯარიმა გვაქვს გასაჩივრებული და ეს არის როგორც საპატრულო პოლიციის მიერ გამოწერილი ჯარიმები ასევე ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი ორგანოების მიერ გამოწერილი ჯარიმები, ესენია ძირითადად 2000 და 10000 ლარიანი ჯარიმები. გასაჩივრების პროცედურას რაც შეეხება, მოქალაქეებმა აუცილებლად უნდა იცოდნენ, რომ ამ ჯარიმებს აქვს თავისი გასაჩივრების 10-დღიანი ვადა და ამ ვადის გასვლის შემდეგ უკვე შეუძლებელი არის მასზე რაიმე იურიდიული შედეგი დადგეს უკვე ვინაიდან მიემართება იძულებით აღსასრულებლად. ამიტომ დროულად უნდა მოხდეს მათი გასაჩივრება. საჩივრის გასაჩივრების მექანიზმი არის ესეთი, რომ საპატრულო პოლიციის მიერ გამოწერილი ჯარიმები საჩივრდება საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის შესაბამის სამმართველოში, ხოლო ჯანდაცვის სამინისტროს ორგანოების მიერ გამოწერილი ჯარიმები ჯანდაცვის სამინისტროსი. ამის შემდეგ უკვე მიღებული გადაწყვეტილების შესაბამისად, თუ კი არ არის ხოლმე დაკმაყოფილებული საჩივარი, დივართ სასამართლოში ამ ოქმებისა და ზემდგომი ორგანოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების გაუქმების მოთხოვნით.